Рато арис шкупеби рагацнаერთ парадоксული და патологиური წმოვიტყოდი, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ თქვა ისინი რომ ხშირად ნაციონალიზმის სახელს საუბრობენ, თუმცა არიან მკვეთრად პრორუსები, ხო? ხა საქართველოში ქართული ნაციონალიზმი, თუნდაც მისი პრობლემური ფორმები 90-იან წლების ყოველთვის ანტიიმპერიულ, ანტიკოლონიურ და საბოლოოდ ანტირუსულ ანტისაბჭოთა შინაარსს ატარებდა და აი ამ გაგებითაც ეს სრულიად патологиური წარმონაქმნია და თვითონ თუნდაც ნაციონალიზმის პროექტის და იდეის ძალიან პრობლემური გამოყენება. მით უმეტეს, როცა დღევანდელ რუსეთს საუბრობთ, ხო, რომელსაც რომელიც სრულიად დეჰუმანიზებულია და რაღაც ფაშისტულ სისტემას შეიძლება გაუტოლოთ ის. ამიტომაც, როცა ადამიანები უსმენენ ალტინფოს, მნიშვნელოვანია, რომ თქვა ვისაუბროთ აი ამ შინაარსებზეც, ხო, რასაც ისინი იყენებენ. მეორე საკითხი არის, რომ თან ვხედავთ, რომ ისინი ამ საზოგადოებაში არსებულ უკმაყოფილებას იყენებენ, ხო, ძალიან ხშირად ეს ანტიესტაბლიშმენტ, ანტიელიტური ენა აქვთ, ხო, ერთი შეხედვით სოციალურ უკმაყოფილებებზე აპელირებენ, თუმცა არასდროს არ დგანან სოციალური წუხილების მხარეს. მაგალითად, ისინი არ იდგნენ ბორჯომის, ვთქვათ, გაფიცულების მხარეს არასდროს არ, ან ვთქვათ, იგივე დავით ხიდაშელის, რომელსაც მართლა რაჭაში ამ რაოდენობის მიწის რესურსი გადასცეს, ვერ ხედავთ მათ. არც ერთი სოციალური, რაზეც ისინი აპელირებენ, ხო, ისინი არც ერთი ამ წუხილის მხარეს არასდროს არ არიან და ყოველთვის ხო მათ რიტორიკაში ან გეი უფლებების შემოდის, ან თქვათ მედია, ან თქვათ ენჯეო, ანტიენჯეო რიტორიკა და ასე შემდეგ. და უნდა ვთქვათ, რომ თვითონ საუბრობენ ხშირად ესეთი ანტიელიტური, ხო, რაღაც ამ სოციალურ საკითხებზეც, მაგრამ მათი ლიდერები არიან პრივილეგირებული ბიზნეს წრეები, რომლებიც ხო, თქვათ, იგივე მორგოშია, რომელიც თავის დროზე აფინანსებდა პატრიოტ ალიანსს, აფინანსებდა ქართულ მარქსს, იგივე ლევან ვასაძე, რომელიც ხო ძალიან დიდი ადამიანი. ის რას აი თქვენ საუბრობდით რა, რომ მათ მიერ გამოყენებულ რა სიმბოლოებს შინაარსი არ აქვს, მაგრამ თვითონ მათ რიტორიკას და ხო მთელს ამ ასე ვთქვათ რა იდეებზეც ისინი დგანან, ისიც შინაარსიდან დაცილია და შემობრუნებულია, გაუკოღმართებულია და ვიტყოდი პათოლოგიურიც კი. ეხლა კიდე ერთი ძამნიშვნელი საკითხი არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ შევისწავლეთ ბალტიისპირეთის ქვეყნების, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილებები, როგორ მუშაობენ იქაური უსაფრთხოების სამსახურები ამგვარ მედია საქმეებით. მე თამთა ბოდიში მახსოვს ესტონური უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში მოხვდა ქართული მარში თავის დროზე, როგორ უსაფრთხოების რო ჩვენ ანგარიში არ არიან ისინი. და იცით რაღაცა ძალიან ორგანიზებული სისტემა, როგორ შეიძლება ამ პროპაგანდას ებრძოლონ. გარდა იმისა, რომ ხდება ამ ორგანიზაციების რეალური ბენეფიციარების იდენტიფიცირება, გამოქვეყნება და მათი დაფინანსების წყაროების მითება, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოება ინფორმირებულია ესენი ვინ არიან, ეს ძამშოვანი პრევენციული გზა, ხო, რომ ადამიანები, უბრალო ადამიანები არ შეუერთდნენ ასეთ ჯგუფებს. ამავდროულად ხდება მათ მიერ გამოყენებული ნარატივების, ფაქტების, ასე ტენდენციების გაბათილება და ამაში აქტიურად არიან სხვა მედია ორგანიზაციები ჩართული და ჩვენს რეალობაში, ჩვენ თუ მაგალითად უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშებს წავიკითხოთ, უბრალოდ სახელდებას კი არ ხდება ამ ორგანიზაციებს. მე მაქვს საკითხული, ძალიან მოკლე თავი არის ჰიბრიდულობასთან დაკავშირებით. უბრალოდ დასახელება ორგანიზაციების არ ხდება, დაფინანსების წყაროების არ ხდება, შინაარს, ანუ რომ დღეს საინფორმაციო უსაფრთხოება, როცა რუსული პროპაგანდა, ხო, აი რუსეთისთვის, მისი გეოპოლიტიკური მიზნებისთვის, სწორედ ეს ჰიბრიდული ომი და ეს პროპაგანდა არის ერთ-ერთი სერიოზული იარაღი. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს არანაირი მედეგობა, არანაირი ბარიერები ჩვენ უსაფრთხოების სისტემას უნდა იგრძალოს ასეთი ჯგუფი პოლიტიკური საქმიანობა. და პირიქით ხედავთ, რომ ხელისუფლება თავად ამ რიტორიკას იყენებს. ახლა რა შეიძლება აგრძალოს? ჩვენს კანონმდებლობა, რომელიც მაღალი სტანდარტებით იცავს გამოხატვის თავისუფლებას, პარტიების აგრძალვას უშვებს, თუ პარტია აღუივებს ეთნიკურ, რელიგიურ, სოციალურ შუღლს და ეს არის პარტიის აგრძალვის საფუძველი, რომელიც რა თქმა უნდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ჭირდება და შუღლის გაღუივება 219 პრიმა მოხლი ასევე არის იურიდიული პირის ლიკვიდაციის საფუძველი, ხო, როცა კონკრეტული იურიდიული პირები მე ვეთახმა მის ახალ ხოთამცოლის პოზიციას და მე ვფიქრობ, რომ ამ ჯგუფებმა უკვე გადაлахვეს, სწორედ აი ზალადობის ტესტი, რომელიც ჩვენ სისტემაშიც გამოხატვის თავისუფლებას აქვს, მას ნამდვილად გადაлахეს ზალადობის და ხო თავისი ორგანიზაციული არსებობა. ნამდვილად ქმნიან და ისინი აღუებენ ეთნიკურ შუღლს. ჩვენ ვაკვირდებოდით მარტის თვეში მათ მიერ არაერთ რეგიონში გახსნილ ამ ოფისების საქმიანობას, ეს იყო სვანეთში, აჭარაში, გურიაში, მარნეულში, არაერთ ადგილას და განსაკუთრებულად ეთნიკურად და რელიგიურად დასახლებულ რეგიონებში
ჩანდა ძალადობის საჯარო მოწოდება და შუღლის გაღუების ნიშნები და ჩვენ მიუმართეთ კიდეც გამოძიებას ამუხლით გამოძიების დასაწყებად, თუმცა სწორედ იმის გამო რომ ამუხს იურდული პირის პასუხისმგებლობა უკავშირდებოდა, ამის საფუძველზე გამოძიებაც კი არ დაიწყო. ამიტომაც მე ვეთანხმები სახალხო დამცველს, რომ გამოვლენილმა ძალადობრივმა ფაქტებმა შუღლის ტენდენციებმა უკვე მიაღწია იმ ზღვარს, როდესაც სწორედ ეს ძალადობის მყისიერი რეალური ძალადობის ზღვარი გადაილახა და ამდენად ნამდვილად შეიძლება უკვე ამ საკითხზე ამგვარი სამართლებრივი უჯრობა. თუმცა ეს მხოლოდ არ გუშველის, იმიტომ რომ აქ ერთის მხრივ არის რა თქმა უნდა ხელისუფლების ინტერესები, რომლებიც ამ ჯგუფებს ცვლის, ხო ჯერ ყავდა უფრო ერთი შეხედვა. პრობლემა რაშია, რომ ზღვარი არის წაშლილი, ხო რაღაც აი დიმიტრი სამხარაძეს და კოკა მორგოშია შორის რა სხვაობა? ან ძალიან რთული არის მას ზღვარი და ხიძის განხილვასა და ხო ხიძის განხილვასა და ხარბაშოს ირაკლი კობახიძე და ზურა მახარაძე ერთნაირად არ ფიქრობენ? კი, ან ერთნაირად არ მოქმედებენ? ლოგიკა მაგალითად ევროკავშირთან და რუსეთთან და უმთან კავშირში მათ თითქმის იდენტურია. ხო, თუმცა როცა ვამბობთ რომ არ გუშველის, ნუ გარდა იმისა რომ აქ ხელისუფლების ინსტრუმენტალიზება ჩანს და ნამდვილად ხედავთ, ხო ჯერ პატრიოტ ალიანს, მერე ქართულ მარშ, ეხა ყველაზე რადიკალურ ხო ამ ჯგუფს, მაგრამ რას გულისხმობ კიდევ რომ თუ ჩვენთან არ გაჩნდა ეს პოლიტიკური მრავალფეროვნება, რაც გულისხმობს იმას, რომ ჯგუფები, რომლებიც თუნდაც აი ამ შიგ თავსოციალური უკმაყოფილების ელიტების მიმართ უკმაყოფილების, რომელსაც პროგრესული შინაარსით უპასუხებს და დღის წესრიგით, თუ არ გაჩნდა თუნდაც ნამდვილი კონსერვატიული პოლიტიკური მოძრაობები, ხო, რომელიც აი სრულიად ცრუ ფეიქ კონსერვატიულობას შემოაბრუნებენ, ხო? თუნდაც როცა ნაციონალიზმი, ანუ თუ თავად პოლიტიკურ სპექტრში, საზოგადოებრივ სპექტრში, ხო, ეს იდეოლოგიური პლურალიზმი, მრავალფეროვნება და შინაარსები არ დაბრუნდა, ნამდვილად ეს ახალისებს აი ამგვარ პოპულიზმს და ეს არ არის დაკავებაც არ არის, ანუ აშკარაა, რომ არის გარე სახელმწიფოს ჰიბრიდული ოპერაციის ნაწილი. არაფრის არ ჯერათ, რაზეც ლაპარაკობენ, ხო? მარგინალური ჯგუფებია, ხო? სანდრო